ინანუკა ჟორჟოლიანი რა საპირებს მაინტერესებს? აი ნახე სოფო მე მინდა რომ ხა შეიძლება და ისი გაკეთება გინდა პარლამენტში მოხვედრით. მოკლედ, არ ვიცი, იცი რა არის, მაჟორიტარ დეპუტატებს სინამდვილეში არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ. მე მინდა რომ ეს ხალხმა იცოდეს და თუ მაჟორიტარ დეპუტატი მათთან ჩავადა რაღაცა ოქროს კოშკებს დაპირდება, ესე ტყუილი. რას დაპირდები შენ? აი ზუსტად, აი ამას მე დაუპირდები იმას, რომ ჯერ ესე დაუპირდები აქვე და დაუპირდები უკვე იმას, რომ ყველა სოფელში შევა. მე ტყუილია რომ ეხა მათ უთხრა რომ დაახლოებით 130,000-მდე ამ მრჩევას მოუსმენ, ვერა? მაგრამ ვისაც შეხვდები, ვინც კარებს გამიღებს, მას პინძელს რო დავიძახებ, კაც მარჩება ქართული ამოცნების ამორჩეველი შეხვდეს, მაგრამ შევალ მათ მოусმენ. აი ცი რას დაპირდები? თუ სოციალურ დახმარება შეუწყვიტავენ, თუ რაღაცა კონკრეტულ პრობლემებს შეუქმნიან, აი კარავს დავცემ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, მანამ სანამ არ აღუდგენენ. მოკლედ, მათი ელჩი ვიქნები და მათი შუამავალი ვიქნები ადამიანებთან, რომელთანაც ისინი ვერ აღწევენ და რომელთანაც მე მივაღწევ. ანუ დეპუტატი არ ვიქნები, რომელიც ახლა ხმას თუ მომცემენ, მე 4 წელიწადში არ ჩავალ. არა, მუდმივად ვივლი რაიონებში, მუდმივად გავივლი მათ პრობლემებს და ყველაფერს გავაკეთებ, რომ თითოეული ადამიანის პრობლემა მოგვარეს. ამის როგორ სიტყვას ვაძლევიცით? აი შეიძლება ნახეთ და სადაც გინდათ მე ამოიღეთ თუ არ შევასრულებ. კი ბატონო. დაპირებების ნახოთ შეიძლება თუ არა, ქართველი ამორჩეველი ცოტა გულაცრუებული უნდა იყოს დაპირებებზე. ვიცი, ბატონო, არ მინდა პოლიტიკოსი რომ დამიძახოთ თქო. ყველა ჩემთვის ჩვენ გვესმის დაპირებები, მე კოლეჟებს ვაკეთებ ხოლმე ამ დაპირებების აქედან რა გაახსენდა გამარჯვებულს, თუმცა იმედი მაქვს რომ ჟურნალისტებს მინიმუმ ეს ახსოვთ რომ არქივი ინახავს ამ დაპირებებს და პირობებსაც რომელსაც დებენ. კი ბატონო.